Wort Klasse. Da Imedi Zarmokitkent. Fitnessi Dilit. Jansagi Tskhovreba. Itskheba Chventan Ertat. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ვორტკლასიდან. დღეს წარმოგიდგენთ კარდიო ბოქს ჩემპირად მწვრთნელთა სერგი ბონდარენკოსთან ერთად. ვისხებთ პირდაპირ დარტყმებით სახის არეში. 1 2 3 4. უფრო ჩქარად და ძლიერად. 1 2 3 4 5 6 7 8. შემდეგ დარტყმაზე გადავდივართ. ხუზე. 1 2 3 ოდნა უტრიალეთ ფეხს. 5 6. გადავდივართ აპერკოზე. 1 2 და ყვის სწორად იყურება. მიმართულია იატაკის ქვეშ. ეს 5 6 7 8 9 10. კაი. ვაკეთებთ ჯებს წინა ხელით. 1 2 3 4 5 6 7. ვა, ცხრა, 10. ვაკეთებთ ორ დარტყმას ერთდროულად. წავით. 1 2 2 1 2 2 1 2 2. შეგვიძლია დავამატოთ მესამე. წავით. 1. ცოტა მაღლა. 2 3 4 5 6. შვენიერი. შევცვალეთ. ფეხი. 1 2 3 4. დარტყმა რამოდენიმეჯერ? 1 2 3 კიდე. 1 2 3 კიდე. 1 2 3. შვენიერი. დავდექი საბრძოლოდ გომში. კიდე ყოველ მიმართული ეტოპისკენ, სალი ხელი ნიკაპთან. ესე იგი ვაკეთებთ 1 2 3. ხო, ხელი არის მხრის სიმაღლეზე და სადღაც 90 გრადუსი უნდა იყოს მხრილობა იდაყვის სასარში. აი ეს ჩვენი ერთი. კარგი, წავიდა. 1 2 3. დავიწყეთ. 1 2 3 4. და 5. ვაგზელებთ ამავე დგომში, ვამატებთ ჰუკის მაგივრად, ვამატებთ აპერკოტს. 1 2 3 4 5. ძალიან კარგი. შემდეგი კომბინაცია. 3 პირდაპირ დარტყმა. ოღონდ ცალი, ოდნავ უტრიალებ წინა ფეხს, ოდნავ ტერფს, ხო? მეორე მუცელში, ხო? აქაც ვატრიალებ წელს, ხო? მენჯს და მესამე თავში. მომიზადეთ. 1 2 3. აი ეს შევცვალეთ მეორე ფეხზე იგივე. 1 2 3. 4 5. შვენიერი, კარგია. შემდეგი კომბინაცია სრულდება 2 აპერკოტისგან და 2 ჰუკისგან. ი 1 2 3. პამ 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 პამ. 3 4 და 5. ეხლა დავამატოთ ფეხები. დავამატოთ. ჯერ ვაკეთებთ თითო დარტყმას ხელით და თითო დარტყმას ფეხით. კი ბატონო. მოიმზადეთ. 1 2 2. დავდექით. 1 2. დავდექით. 1 2. დავდექით. 1 2. ეხლა 2 დარტყმა ხელით და მუხლი. 1 2 1 2 3. წავიდა. 1 2 3. კიდე. 1 2 3. 1 2 3.
ერთი, ორი, სამი. ეხლა ორი მუხლი. ანუ ერთი, ორი, სამი, ოთხი. კიდე ერთი, ორი, სამი, ოთხი. ძალიან კარგი. დაგრუსა ესე იგი ეხლა ვაკეთებთ ხო? ეს არის კროსი, ჰუკი, ისე კროსი, ფრონტკიკი. კიდე ფრონტკიკი და დგები საწყის მდგომარეობაში საბრძოლოდ გომში. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. ვაკეთებთ ერთად ნელა. ერთი, ორი, შემოდგმა, დარტყმა ბარძაპის შიდან გარეთ მხარეს, არა აქვს მნიშვნელობა. ერთი, ორი, სამი. კი ბატონო, კიდე ერთხელ. ერთი, ორი, სამი. კიდე ერთხელ. ერთი, ორი, სამი. შეგიძლია ცოტა მაღლა გააკეთო დარტყმა. ან თავის არეში. ორი, სამი. ერთხელაც არა უშავს, ერთხელაც. ერთი, ორი, სამი. დავიწყეთ ხელებით. წინა მდებარე ხელი, ანუ ჯები, ესე. ერთი, ორი, სამი, ცოტა უკან. ოთხი, ხუთი, ორი, ერთი, ორი. ერთი, ორი. კიდე, ერთი, ორი. ეხლა სამი. ერთი, ორი, სამი. კარგი. დავიდა. ერთი, ორი, სამი. კიდე. ერთი, ორი, სამი. კიდე. კიდე. ოჩა. მესამე დარტყმას ვამატებთ. გვერდითას. კი ბატონო, ჰუკს. ერთი, ორი, სამი. ჩვენი. ერთი, ორი, სამი. კიდე. ერთი, ორი, სამი. აპერკოტი, მესამე დარტყმა. ერთი, ორი, სამი. ერთი, ორი, სამი. ერთი, ორი, სამი. ერთი, ორი, სამი. ეხლა ვამატებთ. ლოუ კიკს. ხელები. კი ბატონო, ხელებს ვაკეთებთ, ანუ ერთი, ორი და ლოუ კიკი. კარგი. ერთი, ორი, სამი. კიდე, ერთი, ორი, სამი. კიდე, ერთი, ორი, სამი. დაკავშირდი კარგად. შენიერი, პირველი გაკვეთილისთვის იდეალური. მე არ ვარ ამ სპორტის მიმართ გულგრილი. ძალიან მიყვარს ბოლომდე ვიხარჯები და ამ გაკვეთილის მერე თუ რა შეიძლება დავარქვა რომ გავდივარ, მგონია რომ დავდივარ ფეხის წვერებზე და უღრმესი მადლობა ჩემ პირად წვრილ სერგის რომ ესე კვალიფიციურად, პროფესიონალურად შემასწავლა და შემაყარა და მომაწონა ეს გაკვეთილი ხება თუ სპორტი და უკვე ჩემი ცხოვრების ნაწილი. დიდი მადლობა. ამით დილის ვარჯიში დასრულებულია. ჯანსაღ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.